ერთი რამე უნდა გითხრათ. ორივე თამაში საქართველოს ნაკრები აუცილებლად გამარჯვებდა, რომ არა ის ისტერია, რომელიც შეიქმნა ქვეყანაში და ეს ყველაფერი ფეხბურთელებზეც გადმოდის, რომ ნახევარი საქართველო გულშემატკივრობდა უკრაინას. აი ფეხბურთელიც იმ საზოგადოების და იმ გარკვეულწილად ქვეყნის შემადგენელი ნაწილია, სადაც ეს გარკვეული პოზიციები ვლინდება. როცა ახლა ფეხბურთელი უყურებს, რომ ნახევარი ხალხი ბალეშიკობს უკრაინას, ხო, ის უკვე რაღაცა ვერ განეწყობა ამ თამაშის წინ. და ჩვენ დავინახეთ, რომ პირველი თამაში, როდესაც ჩვენ მარცხი ვიწვლიეთ უკრაინასთან, ეს იყო შოკი, მერე და მეორე ალბანეთთან იმას წარუმატებლობა იყო და ნუ ეხლა რაღაცნაირად ცოტა მობილიზება იყო ამ ბოლო თამაშზე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ორივე თამაში უკრაინას მოუგებდით, რომ არ ყოფილიყო ის განწყობა, რაც იყო საქართველოში, რომ ხალხი გამოდიოდა სოციალური ქსელების მეშვეობით ტელევიზიით და ბალეშიკობდა უკრაინის ნაკრებს. ეს არის საზიზღრობა, ეს არის ამაზრზენი, რომ რა თაობა შექმნეს. მაგრამ ჩვენი ბიჭები ეროვნული, პატრიოტული და სახელმწიფოებრივი შეგნება რომ არა, ჩვენ მართლა ალბათ ესენიც გამოვიდოდნენ, ეხა რო არ ყოფილიყვნენ ესეთი ვაჟკაცები და იტყოდნენ, რომ აა ჩვენ რაღაცნაირად, ეხა იმას კი არ იტყოდნენ, მაგრამ ფეხბურთში საერთოდ ხდება ხოლმე ესეთი რამეები, რომ არავინ არ თქვას, რომ თამაშები დათმობა, მაგრამ მე არ ვიძახი, რომ ჩვენ ახლა უკრაინასთან დავთმეთ, მაგრამ განწყობა ვერ მოხდა, განწყობის შექმნა ჩვენი გუნდის მიერ. ვერ მოხდა და სხვათა შორის რებრომა მატჩის შემდგომ განაცხადა, რომ ჩვენთვისო ძალიან სასიამოვნო იყო თბილისში თამაშიო, იმიტომ რომ აი პირველი ტაიმის მერე ისეთი სიმღერები გვესმოდა და რა სიმღერები ესმოდა? პუტინლო და კიდე უკრაინ, ვიცით რა არის, შენ თუ მოწინააღმდეგეს შეუქმერი ატმოსფერო და ისეთი, რომ კარგად ითამაშოს, ეს უკვე შენ ქვეყნის, შენ ქვეყნის წარმომადგენელი ხარ, ქვეყნის მოღალატე ხარ. მე პატივს ავცემ კი ბატონო ყველა ქვეყანას, მაგრამ მე რატო უნდა შეუქმნა ჩემ მეტოქეს ისეთი პირობა, რომ მე მადლობა გადაუხადო საქართველოს ამ პირობების შექმნისათვის? მაგრამ კიდე ერთხელ მეორებ, ჩვენი ბიჭები არიან აღდათ ვაშკაცები და ნამდვილი ქრისტიანები. აი პატარა კლიპ შემოგთავაზებთ. აი როგორი ლოცვებით, ხატებით მიდიან თითეულ ვარჯიშზე, თამაშზე, აი აქ ჩანს. მამა ჩვენო, რომელი ხარაც ახაშინა, დაგვიდეს სულის საბუდელი მარა. აი თქვენ თვითონ ნახეთ, ხვიჩა ყვარაცხელია ხატები თავისი გარკვე ყველა თამაშის წინ პირჯვარს იწეს და ყველა ფეხბურთელი ესე არის, მეგობრები, ყველა მარტო ხუჩა კი არა, ყველა. და ეს არის მოწმობს მათ ჩვიჩეგდებას და ფეხბურთელები ყავს ჩვენ საკმაოდ მოწოდების სიმაღლეზე, მაგრამ ყავს პოლიტიკოსები, რომლებიც ღიად გამოდიან და ლაპარაკობენ, რომ მათი ქვეყანა თურმე უკრაინა არის. აი ეს არის. აი ეს მინდო და ბოლო სამშობლო დღეს არის უკრაინა. უკრაინასთან დაკავშირებული. ჩემი სამშობლო დღეს არის უკრაინა. აი ეს გასიებული ხორი ამბობს, რომ ჩემი სამშობლო არის უკრაინაო და ასეთ გაცხადებებს აკეთებდნენ აი ამ თამაშამდე უამრავი ადამიანი და აი ამიტომაც არის, რომ მე ეს ყველაფერი პოვებს ასახვას. ეხა ის ფეხბურთელები ამ სოციალურ ქსელს არ უყურებენ, ტელევიზორს არ უყურებენ, თუ რა? ლომჯარია გამოვიდა და აი ეს პირველი თამაში რო წავაგეთ უკრაინასთან, თქვა რომ ეს არაფერია, უკაცო უკრაინას უფრო ჭირდებაო, ესა გამარჯვებაო და ეხა ვის ჭირდება? ხედავთ აგერ, ეხა ბოლო თამაში გვაქვს ჩვენ ხვალ. ხვალ თუ ჩეხებთან ჩვენ არ მოვიგეთ, შეიძლება საერთოდ დავქვეითდეთ უფრო დაბალ ლიგაში და გასვლაზე საერთოდ საუბარი ზედმეტი, ამიტომ მე მინდა რომ ხვალ წარმატება უსურვო ჩეხეთის ნაკრებთან, 12-15 აკლია მაშინ იწყება თამაში და მინდა რომ ბიჭებს გამარჯვა. მე მცხვენია რომ საქართველოში სააკაშვილმა დასავლეთმა ჩამოაყალიბა თაობა, რომელსაც პირველ პლანზე აქვს ქვეყანა, კი არა პირველად ქვეყანას კი არ გუშემატკივრობს, არამედ სხვას და მე არის მეორე ხარისხოვანია მისთვის ქვეყანა.